მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ ხართ? გილოცავთ აღდგომას, ქრისტე აღდგა. მრავალს დაესწარით ამ დღის და ზოგადად აღდგომის მადლი და ძალაფარავდეს თქვენს ოჯახებს. დღეს ექნება მუკბანგი. ალბათ ყველა ელოდებოდით, რომ პასკის მუკბანგს გადავიღებდი ან რაღაცა სააღდგომო კერძისას, მაგრამ რატომღაც დღეს ვიყავი ბიგმაკის ხასიათზე და შესაბამისად გადავწყვიტე, რომ შემიკვეთა და ბარემ მუკბანგიც გადამეღო. ესე იგი, აქ მაქვს ბიგმაკი, ფრი, კოკა კოლა მაქვს სასმელად და კეტჩუპი, რომელსაც აი აქ დავასხავ. თან იცით როგორ მშია, აი არ ვიცი, მთელი დღეა თითქმის ტკბილს ვჭამ. და მაგიტომაც რაღაცნაირად მომინდა ცოტა სხვა გემოები. თქვენც თუ ჩემთან ერთად დაიწყეთ ჭამა და მიირთმევთ გემრიელად მიირთვით. სიცოცხლეა. ჩაკბიჩე. როგორ ხართ აბა? ძალიან მომენატრეთ, უბრალოდ დრო არ მქონდა, ესე ვთქვა, ვიდეოს გადაღების სტუმრები მყავდა. ისე მშია. მები შევიღებ, მაგრამ ჯერჯერობით არ არის ჩემ სასურველ ფერზე. ძალიან მინდოდა ნაყინიც უბრალოდ. ვერ შევუკვეთა. ნაყინი და ფრი მიყვარს ძალიან, ვის გიყვართ ეს კომბინაცია. ძალიან გემრიელია. აი ძალიან. ხო, რაღაცნაირია რა, ცივია, მაინც რაღაცა. ხორჩიც რაღაცნაირია, ხა იძახიან ყველაზე უხარის ხო მაგდონალდსი არის, მაგრამ მაინც იმდენად გემრიელია, რომ ვერ ეშვები. რამდენიც არ უნდა იძახო. კონი ესე უფრო კარგია, რას ფიქრობთ თქვენ?
ლაპარაკიც მიჭირს. იმდენად მშიოდა. აუ ნაყინი მაგრად გამისწორდებოდა ხა ამასთან. ფრისთან ძალიან მაგრად. აი ხა უკვე მსად ვარ სალაპარაკოთ. მოკლედ მეგობრებო, მაინტერესებს როგორი დრო გაატარეთ აღდგომას, როგორ აღნიშნეთ. მართალია, რომ ყოველთვის საზეიმო და მართლა დიდი დღესასწაულია ქრისტიანულ სამყაროში, მაგრამ წელს პირველად იყო, რომ მე აღდგომას არც ისე ხალისიანად შევხვდი, ესე ვთქვათ, რა ვიცი, რაც უკრაინაში ხდება, მაგის მერე მე რატომღაც იმდენად სიხალისე აღარ მაქვს, ესე ვთქვათ რა. მაგრამ იმედია ყველაფერი გამოსწორდება და იმედია ყველაფერი კარგად იქნება, რა თქმა უნდა. მოკლედ ჩემს ვიდეოზე, სადაც პატერასთან ერთად ვარ, ძალიან ბევრი გამოხმაურება იყო. მადლობას გიხდით თბილი კომენტარებისთვის და იმისთვის, რომ უყურებთ ჩემ ვიდეოებს და რა ვიცი, აი ყველაფრისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენ. და ალბათ თქვენც მე შესაბამისად, რა ვიცი, მე ვფიქრობ შესაძლოა რომ მიხდით თქვენც, იმიტომ რომ რაღაც დროს, ესე ვთქვათ, ვიღაცა როდესაც ჭამის ხასიათზე არ არის და უნდა ჭამოს ჩემი ვიდეოები თუ მოდის მადაზე, რატომაც არა. მეც გადამიხდიან ალბათ ადამიანები მადლობას. მოკლედ ახლა რატომღაც ამას ვჭამ, მაგრამ მომიდა რომ ჭამო შოკოლადიც. მომაწოდი შოკოლადი. ეხა შოკოლადს შევჭამ, ცოტა უცნაური მიქსი. მეგობრებო, მინდა რომ გადავიღო ვიდეო ბუნებაში, ან ზღვაზე წავალ, სავარაუდოდ საღამოს კოცონი თევზაობის ლოგები, ესე ვთქვათ. და რა ვიცი, რამდენად საინტერესო იქნება თქვენთვის ეს. ან ზღვაზე, ან რა ვიცი, სადმე წყაროსთან. რა ვიცი, მე ძალიან მომწონს ეს იდეა. ჩემ დედა ჩემმაც მირჩია. მომაწოდა იდეა და ძალიან მომწონს. და თქვენ რას ფიქრობთ, როგორი იქნება და გინდათ თუ არა, რომ იხილოთ ჩემს არხზე მსგავსი ვიდეოებიც? ეხა გავაგრძელებ ჭამას. ძალიან გემრიელია.
ძალიან გემრიელია. რა იყო? ა? აი რა მიყვარს. ეს არის ჩემთვის საკმარისი ეს მენიუ. ძალიან გემრიელია მყოფნის ეს მენიუ ძალიან. მთელ დღე არ ვჭამ ხოლმე თუ ანუ თუ მაგას მაგ ნაჭამი ეს მენიუ, მთელ დღე მე აღარ მინდება ჭამა. და საკმაოდ ბიუჯეტურიც არის რა, ძველი არ არის მაინც და მაინც. ამ გონი 20 ლარამდე რა, ხო? ეგეც არა. ჩემ შულს არ თობენ. მაგარია, ასწორებს. დედა ჩემ მანეთ ეცოდეს რომ თავის სიმღერა ეხა ვიდეოში შეიძლება მოხვდეს და გაიგოთ. გასაკვირია ალბათ რომ რა ვიცი, ცოტა ისეთი მოკმანგი არ შემოგთავაზეთ თემატური აღთქმამთან დაკავშირებით, მაგრამ არ ვიცი რატო. შევჭამე. ძალიან გემრიელი ხო? კმაყოფილი ვარ. ეხა ძალიან მინდა რომ ყავა დავლიო. მაგრამ მანამდე შოკოლადს შევჭამ. ძალიან მშიო და შევჭამე ისე გემრიელად, რომ რა ვიცი, ყოველს გისურვებ, რომ ყოველთვის ესე გემრიელად გეჭამოთ, როგორც მე ვჭამე ახლა. და ახლა ძალიან გემრიელად ვჭამე ახლა, ისე არ ვიტყოდი. ჩემი თვისფერი როგორ მოგწონთ, ეგეც დამიწერეთ. ვაპირებ რომ მე უკვე სალონში წავიდე და მან უკვე სასურველ ფერზე დავისვარა, იმიტომ რომ უკვე საკმაოდ გაღიავებულია, შავაჩაღებელი თმიდან გადავიყვანე ეს ფერი. და რავი, იმედია რომ დასვავენ ისე როგორც მე მინდა ზუსტად. მეგობრებო, ეს იყო დღევანდელი ჩემი ვიდეო. ბოდიც გიხდით რომ სამი დღე ვიდეო არ ამიტვირთავს, უბრალოდ ფიზიკურად არ გქონდა დრო და თან არიყო მაგის დრო, ესე ვთქვათ რა. და ძალიან გთხოვთ მოიწონოთ ჩემი ეს ვიდეო და ყველა ვიდეო რომელიც არ მოგიწონებიათ ჯერ და ნანახი გაქვთ. ასევე გამოიწერეთ არხი, ძალიან გთხოვთ და დარჩით ჩემთან ერთად, ხშირად მიყურეთ, იმიტომ რომ მე შემოგთავაზებთ უფრო და უფრო კარგ ვიდეოებს. ეხა კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით.